სასკოლო. თვაქამდე ჩვენ ლაპარაკობდით არაღიარების პოლიტიკაზე, პრემიერ-მინისტრმა თქვა გარკვევით, რომ მისთვის მისაღებია ის გზა, რა გზასაც ადგას სერბია კოსოვოსთან მიმართებაში. თქვენ იცით, რომ ბრიუსელში გაფორმდა ხელშეკრულება სერბიასა და კოსოვოს შორის, რომელიც ნამდვილად ვერ გამოდგება არათუ პრეცედენტად, არამედ ამ მიმართულებით ფიქრიც კი დაღუპველი იქნება საქართველოსთვის, როგორც სამართლებრივი, ასევე პოლიტიკური თვალსაზრისით. და გუშინ ბიძინა ივანიშვილმა ციტირებ, თქვა, რომ დიახ, ეს არის ჩვენთვის კარგი მაგალითი. თქვენ ეჭქვეშ აყენებთ იმას, რომ რუსეთმა პასპორტიზაცია უკანონოდ ჩაატარა? იმიტომ რომ ტალიავინის კომისიაში და ყველა კომისიაში რაც მე წამიკითხავს, რომ ამაზე არის მკაფიო პოზიცია, რომ პასპორტიზაცია, რომელიც ჩატარდა სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში, ჩატარდა უკანონოდ. ჩემ და სამწუხაროდ იმის გამო თქვენ პოლიტიკური კონიუნქტურა დაგეკმაყოფილებინათ, თქვენ გააკეთეთ განცხადება, რომ აფხაზეთში მაცხოვრებელი ჩვენი თანამოქალაქე რუსეთის თანამოქალაქე შეიძლება იყოს და ამ შემთხვევაში მას შეიძლება შეეხოს ამ კანონის ქვეშ.